მოგესალმებით. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. Პირველ რიგში უახლესი ამბით დავიწყებ ქართულ ოცნებას, რომ კარგად გქონდეს საქმე და თუნდაც 78, რომელიც წკიპზეა, 78 ადგილს აგროვებდეს, ისე არ მოიქცევა, როგორც ეხლა რამდენიმე წუთის წინ აეროპორტში მოიქცნენ, როდესაც ნაციონალ მოძრაობისა და სტრატეგია აღმაშენებლის გამარჯვების კოალიციის კონსულტანტი, უცხოელი კონსულტანტი გააბრუნეს საზღვრიდან. Ანუ ადამიანი, რომელიც სხვათა შორის ბრიტანეთის მოქალაქე, ბრიტანეთში ღირსების ორდენით არის დაჯილდოებული, და რომელიც წინაკვირაში აქ იყო, დღეს შემოდიოდა საზღვარზე ისევ, და ამ წუთას, აი ეხლა სულ ახალ ამბავს გეუბნებით, გააბრუნეს საზღვრიდან ბენმალე. აბსოლუტურად განმარტებების გარეშე. Ეს ცხადად მიუთითებს იმას, რომ ქართული ოცნება არის პანიკურ მდგომარეობაში და აშინებთ ყველაფერი, რაც არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიას ან პოლიტიკურ პარტიებს აკავშირებს იმ სამყაროსთან, რომელი სამყაროსგანაც წასვლა საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას უნდა. Ზურამ, რაც მოყვა, ჩვენ ამ ამბავს ახლა ვცდილობთ, რომ საკუთარი წყაროებითაც დავეციოთ და დაგაწევთ მეტ დეტალს გადაცემის მსვლელობისას. Რამდენიმე წუთში ჩვენ გვექნება ჩართვები აეროპორტიდანაც. ხო, მართლაც საყურადღებო ფაქტია, ბრიტანეთის მოქალაქე, კონსულტანტი, მთავარი ოპოზიციური პარტიის, რომელიც შემოვიდა, სუსმა, როგორც ჩანს, ნახა, რომ მასთან იყო შეხვედრები და აბსოლუტურად ჩვენ არც არაფერს არ ვმალავთ. მხოლოდ თქვენი კონსულტანტი არის? Da, კი, და მეც მქონდა მასთან შეხვედრა ერთ-ერთ სასტუმროს ფოიეში, ვისხედით სრულიად ღიად. Ბუნებრივია, ჰქონდათ ინფორმაცია, გავიდა ეს ადამიანი საზღვარზე, შემობრუნდა და აღარ შემოუშვეს. Ნაყურებელს რო გამიმარტოთ, რის საკონსულტაციოდ არის ეს ადამიანი? ჩვენი ბუნებრივია, როდესაც აი თქვენ პირველი კითხვა რაც ჰქონდა სოფოს, როდესაც კვლევები ტარდება, ხო, ატარებს ედისონ რისერჩი, რომელსაც თქვენ აქვეყნებთ, ატარებს ამერიკის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტი, ატარებს საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი. ბუნებრივია, ჩვენც ვაანალიზებთ ამ კვლევებს, რომ დავინახოთ მოქალაქეების განწყობები და დავგეგმოთ ჩვენი საარჩევნო სტრატეგია, რა უნდა შევთავაზოთ მოქალაქეებს. მაგრამ ამაში გვჭირდება ძალიან გამოცდილი ადამიანები ამ სფეროში. Da, ეს ადამიანი არის ზუსტად ამისთვის კონსულტანტი, რომელიც გვეხმარება აი ამ საზოგადოებრივი განწყობების და კვლევების ინტერპრეტაციაში, როგორ გარდაიქმნას ეს ყველაფერი საარჩევნო სტრატეგიად. Ანუ რაზედაც სულ ევროკავშირისა და მისი წევრი ქვეყნების ელჩებისგან, ან როცა ჩავდივართ დედაქალაქებში, ჩვენ გვესმის არის ის, რომ აი პარტიებმა უნდა შესთავაზონ საზოგადოებას პოზიტიური დღესასრიგი, ხო, პოზიტიური პროგრამა. Და ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ზუსტად და ამაში გვეხმარება ბენი, არის ზუსტად ის, რომ საზოგადოებას წარუდგინოთ ძალიან ხედვა იმისა, როგორ ხედავთ ჩვენ მომავლის საქართველოს, ხო? ეხლა ამასთან დაკავშირებით, ეხლა სოფოს კითხვას დაუბრუნდები. რაც ჩანს, პირველი, მე ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე ანალოგს. ჩვენ რო ავიღოთ 2012 წლის აგვისტოს კვლევა, ანუ არჩევნებამდე დარჩენილია სადღაც 3 თვე. 3-2 თვე. 2 თვე. მაშინდელი აირაის კვლევის შედეგია საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის, თუ სწორად მახსოვს, 36-18-ზე არის ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ ქართული ოცნების წინააღმდეგ. ქართულ ოცნებას აქვს 18? 18 და 36 აქვს ნაციონალურ მოძრაობას. Კი. 18 მახსოვს. შე, ხო. 12, ხო. შეიძლება კიდევ უფრო დიდი განსხვავება იყო. დიდი განსხვავება იყო. მინიმუმ 2 მაგი განსხვავება იყო. მოკლედ რის თქმა მინდა? თუმცა მანდ იყო სხვა ფაქტორი, ამ კვლევას ჩვენ შეცვალა აბსოლუტურად ვითარი. კი, რა თქმა უნდა. ამ კვლევას ჩვენ, რა თქმა უნდა, უნდა შევხედოთ ჭრილში და კარგია, რომ ედისონი ამას აკეთებს თვითონ თემდე, რომ დავინახოთ განწყობები და მე ვფიქრობ, რომ ბაზა საიმისოთ, რომ პროდასალურმა ოპოზიციამ გაიმარჯოს მომდევნო არჩევნებში, ამის ძალიან მყარი ბაზა უკვე არსებობს და ამ ბაზას ეხლა სული შთაბერას სწორედ სტატუსმა. მე მიშას ანალიზს ვეთანხმები ამ თვალსაზრისით, რომ ზუსტ უდიდესი ენთუზიაზმი გამოიწვია ამ
recomandăciam, Eurocavșiris recomandăciam, gamoițuia sored pro-europulat, da, opoziție smart, opoziție urat, hemsplebi smart, opoziție urat, ganț obil, s-a zugat mokalake, pșirat, imitorul, garda imisaro, srulia, cegnebuli, guacro, didinațele, zolisa, ceveni, gada satania, am odrovulat, ceveni, gvinda imis ganț stau condesro, ჩვენი ევროპელი და ამერიკელი მეგობრები ქართველი ხალხის გვერდზე დგანან და უნდათ მათი წარმატება და ამ რეკომენდაციამ ზუსტად ეს აჩვენა. თუმცა იმავე კვლევაში ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სლაიდი იყო და მონაცემი იყო ასეთი როდესაც ხალხს ეკითხებიან რომ აი რას უკავშირებთ ევროკავშირს, რატო გინდათ ევროკავშირი? და უსაფრთხოებას უკავშირებს? პირველ შეგვიძლია ეს სლაიდი ვაჩვენო დროებაში პირველ ადგილზე იყო უსაფრთხოება. მიუხედავად მოულოდნელი ამბავია, წესით ნატოს ეკუთვნის უსაფრთხოება და ევროკავშირის ეკონომიკური ასე და არაფერი მოულოდნელი არ არის, ძალიან ლოგიკურია და რატომ? იმიტომ რომ რეგიონული მდგომარეობა ჩვენ ვიცით. Salian Kipe, საერთაშორისო წესრიგი ვიცით და ამავდროულად ჩვენს მოქალაქეებს ქართული ოცნების ასეთი პოლიტიკის პირობებში არ აქვთ უსაფრთხოების განცდა. ისინი მუდმივად საფრთხეს და რისკს განიცდიან და თამოს გინჭურის აი ამ მკვლელობამ სწორედ ეს აჩვენა, რომ ჩვენ ყოველ წამს დავდივართ სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე და ამას საზოგადოება გრძნობს. Განიცდის, იცის, რომ ქართული ოცნების პირობებში ის საფრთხის ქვეშაა. Ამავდროულად კარგად ესმის, რომ ევროკავშირი და ნატო ეს არის ზუსტად ის უსაფრთხოების ქოლგა, რომელშიც თავშეფარება მოგვიტანს რეალურად გრძელვადიან მშვიდობას, კეთილდღეობას და განვითარებას. Და ამიტომ ეს მონაცემი ძალიან კარგად აჩვენებს, რომ ჩვენი საზოგადოება სწორად აფასებს შექმნილ ვითარებასაც და იმასაც რა მესიჯი იყო ბრიუსელიდან ეხლა სტატუსთან დაკავშირებით რეკომენდაცია. მაგას მე ვიყავი ეთერში, როცა ეს ამბავი მოხდა და მეც მქონდა აი რაღაცნაირ შინაგანი შფოთის განცდა, რომ აი მოქალაქე როგორ მოგიკლეს, აი ხო ადამიანიც ხარ ამ დროს, მარტო წამყვანი ხო არ ხარ, ემოციების მოთოკვა საკმაოდ რთულია ხოლმე ეთერში, კი ვახერხებთ, მაგრამ არ არსებობს ამგვარი აგიაროს და ევროკავშირის განცხადება იყო ერთ-ერთი პირველი და სწორედ ევროკავშირის ცხელი ხაზის მეშვეობით ხორციელდებოდა კონტაქტი ოკუპანტებთან ანუ მეორე მხარესთან და ზუსტად კიდევ ერთხელ იყო ძალიან თვალსაჩინო მაგალითი, რატომ არ უნდა დარჩეს ეს ქვეყანა რუსეთის პირისპირ მარტო ამ რეგიონში. ეს ნიშნავს ყოველდღიურ მკვლელობებს, ეს ნიშნავს კაპიტულაციას, ეს ნიშნავს ყველაფრის გაკეთებას, რაც რუსეთს უნდა ამ ქვეყანაში და ერთადერთი შემაკავებელი არის არ დარჩენა მარტო რუსეთთან და დასავლეთის და საერთაშორისო პარტნიორების გვერდზე დგომა ასეთ მომენტში. რა თქმა უნდა და ამას ჭირდება ზუსტად ის ორი რამ, რაზედაც თქვენ ილაპარაკეთ. ერთი არის რომ ჩვენ ვიყოთ უნისონში და სინქრონიზებული იყოს ჩვენი საგარეო პოლიტიკა ევროკავშირთან და ეს პირდაპირ დათქმაში ჩაგვიწერეს. როდესაც მე განვითარების განმავლობაში დავდიოდი ევროპის სხვადასხვა დედაქალაქში, ყოველთვის იყო ხაზგასმა, რომ თუ კი იქნება ჩვენი მხრიდან პოზიტიური გადაწყვეტილება, აუცილებლად დათქმებში ეს ეწერება. ეს თვეებია, ჩვენ ვიცოდით უკვე, რომ საგარეო პოლიტიკური თანხვედრა ეს იქნებოდა ერთ-ერთი მკაფიო დათქმა. მეორე რაც მნიშვნელოვანია და რაც სხვათ შორის ევროკავშირის ელჩმა თავის იმ პრესკონფერენციაზევე თქვა, როცა გამოცხადდა ბრიუსელის გადაწყვეტილება ევროკომისიის ანგარიში, მან თქვა ესეთი რამ, რომ ქართველებს სასწაულების მოხდენა შეგიძლიათ ერთიანობით, ხო? Და აი აქ ყველაზე მეტი წინაღობა, რაც საქართველოს ეღობება იმისათვის, რომ აი ამ ნატოსა და ევროკავშირის უსაფრთხოებას შეაფაროს თავი, ყველაზე დიდი წინააღმდეგობა არის აი ამ დაპირისპირების სიძულვილის და ზიზღის ის პოლიტიკა, რაც ქართული ოცნებიდან მოდის. იმიტომ რომ აი ეს გახლეჩა საზოგადოების არის ის, რაც ეწინააღმდეგება ევროკავშირის პრინციპებს. Ура. ერთია, როგორ პოზიციონირებდა ოპოზიცია პოლიტიკური პარტიები კანდიდატის სტატუსის ბედის გადაწყვეტამდე. აქ არის განსხვავებული აზრები, რას როგორ ამბობდა რომელი ესა თუ ის პარტია. სწორად ამბობდა, არასწორად ამბობდა, სწორი იყო ზოგადად თუ არა სტრატეგია კანდიდატის სტატუსის გარშემო ოპოზიციის პოზიციონირების, ეს ერთი საკითხია. მაგრამ მე უფრო მეტად ახლა მაინტერესებს მეორე საკითხი, რაც ეხება ახალ დღის წესრიგს.
დეკემბერში ეს კანდიდატის სტატუსი დიდი ალბათობით იქნება ბეჭედ დარტმული, აი შემდეგ როგორ უნდა იმოქმედოს ოპოზიციამ, კონკრეტულად თქვენს პარტიაზე, რადგან თქვენ ხართ ახლა ჩვენ სტუდიაში წარმოდგენილი. Ძალიან კარგი კითხვა. პირველი ვიტყვი იმას, რომ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა და მიდგომა სტატუსის მიმართ ყოველთვის იყო, რომ ჩვენ ამას უყურებდით ეროვნული ინტერესების კუთხით და იმის მიუხედავად, და აღარ ჩამოვთვლით, თქვენ უკვე ამაზე ილაპარაკეთ, რუსული კანონი იმიჩვენ და ყველაზე მთავარი. ქვეყანაში არის პოლიტიკური დევნა, პოლიტიკური მართსაჯულება. პრეზიდენტი სააკაშვილი არის სრულიად უსამართლო და უკანონოდ ციხეში. ამის მიუხედავად ჩვენ არანაირი წინაპირობა სტატუსზე არ დაგვიყენებია და ვამბობდით, რომ ეს არის ეროვნული მნიშვნელობის საკითხი და ბუნებრივია აქაც ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც რომ დავდიოდით, ჩვენ ამ საკითხს ლობირებდით. დეკემბრის შემდეგო, ახო ეს კითხვა იყო, მაგრამ დეკემბრამდეც როგორც წესი უმრავლეს შემთხვევაში ევროპული საბჭო ითვალისწინებს ევროკომისიის რეკომენდაციას. მაგრამ დეკემბრამდეც არ არის საქმე მარტივად, დეკემბრამდეც მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს მობილიზება და ბუნებრივია თუ კი სტატუსი მოგვენიჭა, მერე ასმაგი ძალისხმევა უნდა იყოს იმისაც, რომ მოლაპარაკებები გაიხსნას წევრობას. მაგრამ რას ვაპირებთ ჩვენ ნაციონალური მოძრაობა? ჩვენ დეკემბრის გადაწყვეტილებამდე გვექნება წარმოდგენილი ჩვენი კონკრეტული, ძალიან კონკრეტული გეგმა, როგორ ვაპირებთ ამ ცხრა დათქმასთან დაკავშირებით, რა ხედვა გვაქვს. ჩვენ სრულიად გააზრებული გვაქვს ის, რომ ქართული ოცნების პირობებში ბევრი რამ ხდება უბრალოდ აი მონიშნით, რომ აი თითქოს ეს შევასრულეთ. საკითხი არის მერე რეალურად ჩვენი ცხოვრება როგორ იცვლება, ხო? ერთი შეხედვით ჩვენ ჩათვლილი გვაქვს, რომ მაგალითად სახალხო დამცველი აირჩა. ხო, ეს ჩაგვითვალეთ სამ რეკომენდაციაში. ხო, ჩაგვითვალეთ, მაგრამ როდესაც საქმე მიდგებოდა იმაზე, რეალურად დაცული არის თუ არა შეკრებების და მანიფესტაციების უფლება, ან როცა ქუჩაში თავს ესხმიან ადამიანს, ხო, სუსი თავს ესხმის ადამიანს. ეს ორივე ჩაწერილია ძალიან გარკვევით. ნიშაზე თავდასხმას კი ამოვიკითხე, მიუხედავად რომ არწერია სახელობით ჟურნალისტები და სამოქალაქო სექტორის თავდასხმები. საკითხი არის ომბუდსმენი როგორ რეაგირებს ამაზე. ანუ აქ ჩვენ თავის ის კი არ არის რომ უბრალოდ ფურცელზე მომნიშნოთ რომ რაღაცა შევასრულეთ, რეალურად ის რაღაცა რო ჩაგვეთვალა, იმან ჩვენ მოქალაქეების ცხოვრება შეცვალა თუ არა, იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეებს რატო უნდათ ევროკავშირის წევრობა? რატო უნდათ ეს ჩოხატაურში, რატო უნდათ ეს რა ხაშურში, რატო უნდათ ეს ზესტაფონში, რატო უნდათ ლაგოდეხში? რატო უნდათ კირბალში? და რატო უნდათ კირბალში? პირველი ვთქვით, ხო, ეს უნდათ იმიტომ რომ უსაფრთხოების განცდა იყოს. მაგრამ მეორე მხრივ უნდათ იმიტომ რომ ასევე დაცულები იყვნენ ნებისმიერი ტიპის ძალადობისგან ქვეყნის შიგნით, რომ ასე არ ძალადობდეს თვითონ უსაფრთხოების სამსახურის თუ პოლიციის თანამშრომელი, რომ აზრის გამოთქმა თავისუფლად შეეძლოთ თავისი სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები, სამართლიანი სასამართლოთი ისარგებლონ. მაგრამ ყველაზე მთავარი რომ კეთილდღეობა გაიზარდოს, ხო? უკეთესი ჯანდაცვა და განათლება იყოს. ამიტომ მოდი აქვე ახსენოთ ჩვენ ისე აუარეთ ამას და მნიშვნელოვანი არის რომ ამ გამოკითხვამ კიდევ ერთხელ აჩვენა რომ უმუშევრობასთან და სიღარიბესთან ერთად წინ წამოვიდა ძალიან და მოსახლეობა ერთ თავარ პრობლემად ასახელებს ქვეყნიდან ემიგრაციას. ოჯახები რომელიც პირდაპირ ამასთან არის სოფლები, ქალაქები იცლება, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ასე აღიქვავს უკვე ჩვენი საზოგადოება ერთ-ერთ ყველაზე კიუნეულ, რომელიც პირდაპირ კავშირშია ზუსტად კეთილდღეობის, დაცულობის და ამავე დროს ევროპული პერსპექტივის დაკარგვის შეგრძნებასთან. ამან გარკვეულწილად ენთუზიაზმი კვლავ შემოატრიალა და იმედი გააჩნდა. მეცაც ვთქვი გიორგი, ემიგრაციასთან დაკავშირებით ერთი საინტერესო ტენდენცია, თუ 90-იანი წლების და 2000-იანი წლების დასაწყისის ემიგრაცია უკავშირდებოდა მართლა გაჭირვებას და ბევრ შემთხვევაში ეხლაც ემიგრაციის შემთხვევა ესეც არის, დღევანდელ ემიგრაციაში არის ისეთი წილიც ჩვენი მოქალაქეებისა, რომლებიც შეიძლება მატერიალურად აქ გაჭირვებას არ უშჩიოდნენ, მაგრამ ამბობენ ესეთ რამეს, რომ
perspectivas vor vedea, dar mi-ndă ce mișule biam zizgisa da tapirispirebis atmosferoși darces. Hoțoș candidat statusi amazeci, amis pasuhiți iqo, rom ara nihilis. Chuen moval tkuenamdes, tkuen mohval tkuenamdes, nu nu tsamohval pirdapiri gagebit dres, kho? Getanxebis, absolutura da amito ro bakhos kitqvas daubrundet chuen dgis tsesriks shevtavazebt chuen decembrie gadaqvetilebam dets gvekneba Național Mozdraubas, ძალიან კაფიო შეთავაზება თითეულამ 9 ძირითად დათქმაზე, ისე ხომ მე ჩაშლილია, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ პუნქტებად 19 პუნქტი არის და ჩვენ ბუნებრივია დაწყებული გვაქვს მუშაობა უკვე პარტიის შიგნით, რა უნდა იყოს პარტიის პოზიცია, როგორ უნდა იყოს ამ თუ იმ საკითხზე. Რა თქმა უნდა, არავის იმის ილუზია ჩვენ არ გვაქვს, რომ ქართული ოცნების პირობებში ეს საკითხები გადაწყდება, მაგრამ საზოგადოება მით უმეტეს როცა ჩვენ წინა საარჩევნო პერიოდში შევდივართ და საარჩევნო წელი მოდის, საზოგადოება უნდა იცოდეს რას გააკეთებს ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში, ხო? Და ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ და ჩვენი კამპანიაც დეკემბრის შემდგომ განსაკუთრებით ზუსტად ახო აგებული იქნება ზუსტად ამაზე. Რას გავაკეთებთ ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე იმისათვის რომ მოლაპარაკებები სწრაფად გაიხსნას, იმიტომ რომ ეს ჩამორჩენა რაც სამწუხაროდ ქართული ოცნების გამო გვაქვს მოლდოვასთან და უკრაინასთან, ეს ჩამორჩენა უნდა აღმოფხვრათ და ჩვენ რაც შეიძლება მალე უნდა გადავაწყოთ პრობლემა გახდეს თუ არ აღმოიფხვრა ძალიან მალე. საარჩევნო ნაწილი აი ამ რეკომენდაციების პრინციპში აქ ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაციათ არის ჩაწერილი რომ უზრუნველყონ სამართლიანი საარჩევნო გარემო ის იმედის ნაკლებად არის მაგრამ ის რომ 2024 წლის არჩევნები ტესტია ყველას ესმის რომ მოლაპარაკებებიც თუ გაიხსნება გაიხსნება არჩევნების შემდგომ მანამდე ეს მაქსიმუმია რასაც საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე ალბათ მიიღებს საქართველოს პრეზიდენტის განცხადებებს თუ დააკვირდით პარიზში ის პრემიერთან ერთად მან რამდენჯერმე ბოლო ინტერვიუებში ახსენა სწორედ ის რომ ეს არჩევნები არის შანსი რომ ერთპარტიული მმართველობა დამარცხდეს და კოალიციური მმართველობა იყოს და იქ მონოპარტიული მმართველობა აღარ იყოს ქვეყანაში რამდენად დავთ თქვენ მართლაც 2024 წლის არჩევნებს სვლილების არჩევნებს და 2012 წელი იყო ასეთი საეტაპო არჩევნები ხომ მშვიდობიანი გადაბარება ხელისუფლების ესეც ტესტია ევროპული ქვეყნისთვის 2024 წელი როგორ გესახებათ რთული არჩევნები რომელიც სვლილებას მოიტანს მითხრეთ რომ ედისონის გამოკითხულთ აბსოლუტური უმრავლესობა კიდევ ერთხელ ამბობს რომ ახალი პარტიები და ახალ პარტიათა კოალიცია წარმოუდგენია უმრავლესობაში ჩემი აზრით მე ეგ მონაცემი გიორგი მესმის არა როგორც სრულად ახალი პარტიები არამედ ლაპარაკია იმაზე რომ უნდათ ცვლილება ანუ უნდათ სხვა პარტიები უნდათ ქართული ოცნების ნაცვლად უმრავლესობაში და საბოლოო ჯამში ხელისუფლებაში ხო ნუ პირველი სოფო უნდა დავიწყოთ საიდან წინა საარჩევნო პერიოდი მე მაქვს ურთიერთობა ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან და სამწუხაროდ სტატუსის პირობებშიც მათ არ აქვთ იმის მოლოდინი რომ ქართული ოცნების მხრიდან ძალადობა შემცირდება ამის მოლოდინი არ არსებობს. ისინი ელოდებიან, რომ ძალადობა, აი იმ ტიპის, რაც ნახეთ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის წევრების მიმართ, თუნდაც ბოლო თვეების განმავლობაში, საგარეჯო კასპი, გარდაბანი, დმანისში, თბილისი, გლდანში, დმანისში პირდაპირ იარაღით დაცხრილა, ხო? ამის ეს რო შესუსტება, ამის მოლოდინი არ აქვს. ეს ერთი. Მეორე და მთავარი არის ის რომ როდესაც პრეზიდენტი სააკაშვილი რჩება ციხეში ეს ყველაზე რბილი ნათქვამი იქნება რასაც ახლა ვიტყვირო დახსასვამს არჩევნების სამართლიანობას მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ქვეყანაში პოლიტიკური მართვაჯულება და პოლიტიკური დევნა არ დასრულდა ისე საერთოდ რა არჩევნებზეა ლაპარაკი ხო თუ პოლიტიკური ნიშნით ადამიანებს ქვეყანაში აპატიმრებენ